ახალციხეში მცხოვრებმა ეთნიკურად სომეხმა მოქალაქეებმა სომეხთა გენოციდის 100 წლისთავი აღნიშნეს. დაღუპულები გაიხსენეს და თურქეთს გენოციდის აღიარებისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდეს. 24 აპრილს ახალციხის გრიგორ განმანათლებლის ტაძარში წირვა-ლოცვა აღევლინა. ლიტურგიაში მონაწილეობა კათოლიკური ეკლესიის სასულიერო პირებმაც მიიღეს. 100 წლისთავი ნიშნავთ დღევანდელ დღეს და ჩვენ გვინდა რომ აღიარონ გენოციდი. დღევანდელ დღეს ჩვენ აღნიშნავთ ამ ჩვენ ტკივილს, რომ დახოცეს ამდენი ადამიანი და იმედია, რომ აღიარებენ ამას. ლიტურგიის დასრულების შემდეგ მრევლმა ტაძრიდან ტრანსფარატებითა და შეძახილებით მსვლელობა აბის დასახლებისკენ დაიწყეს და ხაჩკართან, ქვიშჯვართან შეიკრიბნენ. ეთნიკურად სომეხმა მოსახლეობამ თურქეთის სახელმწიფოს გენოციდის აღიარებისკენ აქედან მოუწოდეს. წმინდანად აღიარეს ჩვენი ეკლესია, ის მილიონ ნახევარი დაღუპული სომხები. და დღეს 24 აპრილს, როგორც ყოველწლიურად, მივდივარ ჩვენი აქციით, ანუ ვითხოვთ თურქეთისგან, რომ აღიაროს თავისი დანაშაული. რომ ეს მარტო არ იყო დანაშაული სომხურ ერის წინაშე, ეს იყო დანაშაული მთლიანად სოფლიოს წინაშე, ანუ ხალხის წინაშე. ეთნიკურად სომეხმა მოსახლეობამ სომეხთა გენოციდის 100 წლისთავის აღნიშნა გუშინ, 23 აპრილს, გრიგორ განმანათლებლის სახელობის ტაძარში წირვა-ლოცვით დაიწყო. ტაძარში სპეციალურად დამონტაჟებული მონიტორის საშუალებით სრულიად სომეხთა კათოლიკოს პატრიარქმა ეჩმიაძინის წმინდა ტაძრიდან სომეხ მრევლს მიმართა და კიდევ ერთხელ გაიხსენა თურქეთის მიერ სომეხთა გენოციდი. ამ დღესვე გენოციდის დროს დაღუპულების სომხურმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა. 1915-1923 წლებში ოსმალეთის იმპერიის მიერ სომეხთა განადგურება და იძულებით მიგრაცია გენოციდად 22 ქვეყანამ აღიარა. თურქული მხარე აღიარებს, რომ 1915 წელს მართლაც დაიხოცა დიდი რაოდენობით ეთნიკური სომეხი, თუმცა კატეგორიულად უარყოფს, რომ ოსმალეთის იმპერიას მიზნად ჰქონდა კონკრეტულად სომეხების სრულიად ნაწილობრივი განადგურება. თურქეთის ოფიციალური ვერსიით, ქვეყანაში 1915 წელს სამოქალაქო ომი მიმდინარეობდა. სომხები კი ამ ომში ისევე იხოცებოდნენ, როგორც სხვა ეთნიკური წარმომადგენლები. განსხვავებაა მსხვერპლის რაოდენობაშიც. სომხური მხარის ვერსიით მასობრივ ჟილეტას მილიონ ნახევარი სომეხი შეეწირა, თურქულით კი 300-500 000.